Ale s Dylan Freedom by sa zvýpa sa voda tko by, lebo Kilo Cao tež videl, sa ne je tvrdá i tle voda. Kilo Cao včenka ma čubať, byte by sa ma čubať. Ja ubralot gadareuli var. Ubralot marto mekia, ჩვენ ყველანი გადარეული ვარ ხართ, ანუ პორტუგალიას მოუგეთ, პორტუგალიას და ნუ რა ვიცი. ევასე ძინავი კიდე დაარგაიყვიდოს. ყოველ ტრამბავი იყო, ყვირილი, სიგნალები, ფეიერვერკები, რა ვიცი, აი Kevi Ambrose. Куши я вачамеман. Куши მეორეთაც დაუყარე ახლა რაღაცებია. კობას კატაც მოვიდა და სოსი ვაჭამეთ მე ერამდე თორნიკე. თორნიკე მე დახის ზედა მოდი მოდიო. სტუმარი ყავს აივანზე და მეთქი აივანზე ის სტუმარი ყავს და გავედი და კობას კატა მიბრიალებს ლამაზ ფულს, ლამაზ ფალები, ლურჯი. Ეხა ვფიქრობთ, ვიქცი ჯამო, ბაუნტი. თუ ჰაერდობანი ხაჭო. ხედავთ ამ ხელავში. ხაჭო და ევა დამარხნეს, იმიტომ რომ თავისი შეჭამა და ჩემს ასული პირი დამარხნეს. ეხა თავისი გუშინ, გუშინ წინ შეჭამა და ჩემი დევს. და რომ დაინახავ, რომ მოიჭამ დამარხნეს. ამიტომ ალიერა. მეტად მე ბაუნტი მიყვარს, მაგრამ ეს რომ მე მოვიდე ტექსი მეტად მინდა. ნუ ბაუნტიც მინდა, დღეს შევჭამ. სად გამექცებიან? აუ რა ბედნიერება, აი ლაბობენ ხოლმე უშაქრომი ამდენ დღეტანში მცრის ხოლმე. მე აი სული იმით ვამბობრო, თუ ღმერთმა დამფასა დიაბეტი არ გამემართა, უშაქრო არასდროს. აი არა, არ მინდა. არა, ჩემი. ანუ ყოველმბით ტანში მცრის ხოლმე მეტი რა ვთქვა. მე სულ აფს ვეღარ ვიტყვი. ყველაფერია რა ვთქვა. ცოტა ხანი ძალიან დაუწია ეს იმას, იმედი მაქვს რომ არ გააფუჭებს საქმეს მაინც.
რად მოიწია და გამოიხედა? ერთ ცალი იყო. გული გამომესა ხოლმე. ძალიან მიყვარს დედათ ხო იცით, მაგრამ რატომაც მომინდა. არა, გალსაერთოდ არ მიყვარს. სხვები მეჩენია. აბა, სულთა პეტუნა მეცა. ხალი აქ შოკოლადიანი. ჯერ კიდე აი ამ ფეხბურთის ამბები ვთვარ გარემოცული. ხალხი უბრალოდ რა დღეშია? ადრე დინამო რო გყავდა, მას მერე ეს სიხარული ჩვენ აღარ გქონია. მართლა არ მეგონა თუ ამ თამაშს მოვიგებდი თუ. ხო, აი სულ ვიყიდო. კიდე მთლიანად ხედი. ესე იგი, ყავა თავდია და ისეთი განცდა რატომ აქ ვერ დამილევია? არა ვიცი, ეგეთი განცდა მაქვს. ეხლა ხო, ევიტუნიას მინდა შევწო კვერცხი და წავიდეთ მინდა ქარეთ. ვისეიდნებთ მე მაღაზიაში შევიდით და მე ჩამოცხება კიდეც.
ეს დღეები ხალი რო არის აგრიდა მე მაგალითად აი თბილისის ჩავდი პიჟამო გუშინ საღამოს და შემცივით ევიტონია ჩემსავით არ უყვარს პური. პურს არ ჭამთ არასოდეს. Ну. თუ ის არის წვეტი მაგ შემთხვევაში. Вагон дишвятат და ძალიან პატარას. აი ესე. პირი აი, კაკის ადამიანი როგორ ეტყობა წონა, წონის ცვლილება, აი სულ რამდენიმე კილოს განსხოვება. შარვალს, აი ხა მაგალითად ინახეთ. 58 და ნახევარი 550 ვიყავი, მე ვიყავი 58 და 850 და აი ეს შარვალი ისეთი გაჭედილი მქონდა. ანუ რომ ჩდებოდი, ზად მასკრებოდი და ისაც აი მოტკეცი, აი ამებში მოტკეცი იყო. ეხა ნახე. 57 და 850. აი 1 კილო რა. 1 კილო. ვოლ წარმოიქმნით. როგორ ეტყობა ტანსაცმელს? ოღო. აუცილებლად, ანუ თუ სასწორი არ გაქვს, გინდათ რომ იცოდეთ იმატებთ თუ არა? ანუ წონას ინარჩუნებთ თუ არა? აუცილებლად უნდა გქონდეთ შარვლები, რომელიც არ არის სტრეიჯი. ანუ სტრეიჯ შარვალში შევა ისე მოიმატო, აი ერთი ადამიანი ვიცი, რომელმაც თქვა, რომ ანუ 10 კილო მოიმატა და ვერ მომჩნევდიო. ანუ ქონდა შარვლები, რომელიც არის სტრეიჯი. აი მე 70-ით რომ მეცოდა, ეხლა რომაცვია და 45 რომ ვიყო მაგაზეც რომ ჩავიცმე. აი ეგეთი. ეგეთი შავლები არ ცუდი, იმიტომ რომ მანდ ვერ ხედავ შენ, რა ხდება შენ სხეულს, შენ თავს კი არა, შენ სხეულს. და როცა არ გიშვებს, როცა ის მყარია, აი გასკდება უკვე, ხო? საერთოდ რა არა იწონო, ძალიან კარგად იცი, რომ დედა და ამარის მატება, იმიტომ აუცილებლად უნდა გქონდეს ეს შავლები. საზომი, რომელიც იცით რა არის? ადამიანებმა ისე ისე აუშერა გიჭირს ადრე მე რომ 58 კილო რო ვიყავი და 50 რო მინდოდა გამხდარიყავი. აი შერაზე წუწუნებ, ან 55-დან 50-ზე შენ არ გაგსალაპარაკო. აი 30 კილო მაგ დასაკლები და ხახო იცით რა შეესაქმე? 30 კილო ერთ დღეში არ გვემატება. აი დავიძინეთ გამოგვიძინეთ და 30 კილოთი მეტი არ ვართ. ნახევარი კილოობით 500 გრამობით, 300 გრამობით, 1 კილოობით. აი ესე ვიმატებთ. და მე არ ვიკლებთ, ნუ 2 კილო რა არის, 5 კილო რა არის. მე უკვე 7-ია, მე უკვე 10-ია, მე უკვე 30-ია ერთ დღესაც. წებით რა შეესაქმე. ამიტომ აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ. ორი წავა ზემოთ. ყველაფერი როგორც მიდრეკილია ადამიანი დაბერებისა და სიკვდილისკენ, ყველაფერი განადგურებისკენ. კანი ჩამოდღლეზვისკენ, ჩვენ კიდე ბომატებისკენ, ამიტომ კონტროლი უნდა. განსაკუთრებით, ნუ ყოველთვის, მაგრამ თავიდან განსაკუთრებით. მოკეთა ეს. მომზადოა, ეხლა ეს ჩავარცხო და წავალ. აი შეიძლება საქმე, აი ეს შარვალი, ფიქრობ რომ 55 კილო დამეხება, ისე როგორც უნდა იყოს. ეს შარვალი თვით როგორ უნდა იყოს, შემოტკეცილი კი არ უნდა ქონდეს. ეს შარვალი მქონდეს, აი გამხდარი ნაიკლა თავისუფლად რა. ხო და 55 კილო მგონია, ეს მექნა ძალიან კარგად, მაგრამ 50-ზე მგონი ძალიან დიდი მექნება. და აი შეიძლება თქვა 50-ზე.
ნახოთ. თუ არ ჩაიქნება, ახლა შეიძლება ხო დაპატრავო. იმენად კარგი ახალი შარვარი მაგის სამი. აი მე მიყვარს, რომ იქან დაბიოდები და ვიფალდა ძალიან მეტადება. მაგად ვფიქრობ. გამარჯობა, გამარჯობამდე. მოგვიერები პარკში მივდივართ. Камерзо, кайпу შევიდას მოყავს. დათუნია. დათუნია, მიყვარს ხოდე. რაღაცა ამბავია პარკში. ტელევიზიები და მთელი ამბები. არ ვიცი რა ამბავია, მაგრამ რაღაცა ამბავი არის. Красиво мазе. Шадревани. Шадревани. Кишеви. А что ты разу? Он взял эти кишеви. А что это вот так кишеви? Это у хобия кишеви. Ага. А мы си. Хо, миди. Да, вичи, да? Да, а мы си. А, и кагеве. Хо. იქით არ შეიძლება. ასე შეგვიამ. კი ბატონო. უკვე მზეა. ახლა რა იმის რასხი. 12-15 წუთია უკვე. არა ვქნა ამაზე და ვერ გამოვდივარ. რეგო, კაი. კანაო? კანაო, კარგია? კარგია. მადა თუ სამი არ გადაღო. თავის მეგობარსაც აკატავებს. სამ მეგობარს ხვაქარია. მიდი, მიდი, ადი. ადი, აქ ვარ. აღარ არის. აღარ არის აყლოს რომ არ მივედი. ხო. შედვარ იქ დათვიზის. ევა. იქ დათვიზის. აქ ევა იჯდა, აქ მე ვიჯექი, აქ ცოგოს. იმიტომ რომ წამიერი ამის დაჯდო, მაგრამ ქანდება ეხა სხვაგან. აი უკვე გაქანდა. ეს ძალიან მოსწონთ ბავშვებს რო დააყენეს. აუ, დიდი ბავშვებიც ემაშვებიან ხოლმე აქ. შეიძლება. ჩააგდე? დავიდე ეგა მაღაზიაში სამო. ხილად აი მოვედი და როგორ მოვედი ვიცი რაღაცნაირად მოვედი ევი ფიში ხო არ გინდა დე აი კარფუში დაუსხი წყალი. აა, აქციაში იყო, ორლარად. აი, ცოტა აქციაში იყო. კილოგრამი და 9 ლარი. ჯუს. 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 ჯუს.
მამი რომელი ხელით ამ უნდა წაიყო? ეს არ ბოლოს შემიძლია ეს ბოლოს. აი. კონიაცამს. აი დაწყობდა უშე, აი გუშინ წელი ჩიპსები ორი პატარა, აი ჩაწყვე. მარა უყი გოუყავს. აი ეს ნიგრიზე. ნახეთ, კლიენტ ხილით ორ ნახევრად არის. აი ვიგი შეიძლება მომაწე. ეს კიდე მძიანი ნუშით არის. ოღონდ რა თქო. და აი 25 პატარა მო. ასე ეს ყველაფერი. ხო, ეს მაყიდინა კიდე. თავი გადაირია, მინდა უკანო თო ცუდია, ცივი არ ვარ რომა. იდეა თო. მოცი კიდე აქციაში, მაგრამ ეს სხვა პარტია და ისეთი კაი არ არის. ამიტომ არ ვიყიდე ბევრი. ყველა ის ნახე. ეს არის ის ნახე. არა შენ აქციაში იყო და აი ეს სუნდრა თქო. შო, 53 ლარის იყო ეს ყველაფერი. ასე ნახავინა ხო? და ეს ჩემი საყვარელი ყავა. ამრიგად. ეს არის ჩემი დაგვიანებული საუზმე. ხელი ეს არის. ოო. გაგმირია. მაგრამ პამინდორი. ამ დანარი ყველა აღებულია შეკთან მომგვენ დამწოს პირს, ცოტა ხანი ეს. გადავდოს. ეს შეკუცა, გამრიელი, ხდება ზანერთმანს. სამგვანა ჭამახარი. 2.25. ოცანი შედა. ანი პლასა რომ ვიდეო გაქვს, კუტკუნა ხარ. იქ ნამდვილი კილო იყავი. 68-70 იყავი მაშინ. შაშან უკვე 63 კილო ვიყავი. ნახოთ წელს რამდენი იქნება. კონდომერია. ბნელი ყალი. სკრემბლი. კვერცხი. პომიდორი. რა მოგონი შო. მოჩანდაიო. მაგრამ პამდოს აღარ უსა, იმიტომ რომ დაალბო. მეკი მოყავს ხრაშუნა. თავი უნდა შევიყავოთ და მივიღოთ ნებისმიერ ზონაზე. ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ შევიცვალოთ. არ გაგუმჯობესდეთ. მაგრამ ეს ნაკავაკეთა ჩვენ თავის სიყვარულიდან გამომდინარე და არა მიუღებლობიდან და სიძულვილიდან. სულ მეორე ფამას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სიძულვილი და მიუღებლობით გადაგმონაბირს ყოველთვის ბამდე მიყავს ადამიანი და სკეზან ძირამია. უნდა მრავალი წელი ჭირდება. ადამიანმა ისო შეძლოს ნორმალურ ცხოვრებაში დაბრუნება.